ფოკუსი კლავ პირდაპირ ეთერშია. Როგორ აფასებენ არასამთავრობო ორგანიზაციები 2013 წლის მანძილზე შინაგან საქმეთა სამინისტროს მუშაობას, ამის შესახებ ერთობლივი ანგარიში 4 არასამთავრობომ წარმოადგინა. Ანგარიში აღწერილი დადებითი თუ უარყოფითი ტენდენციების შესახებ ორი მათგანის წარმომადგენელთან ერთად ვისაუბრებთ. ჩემი სტუმრები არიან სოფო ვერძეული, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრიდან და კახა კოჟორიძე, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე. Მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის. Რამდენიმე თემა განხილული ამ ანგარიში, მაგრამ მოდით დავიწყოთ ჯერ სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობით და გავლენით, აი შინაგან საქმეთა სამინისტროს მუშაობაზე. კახა, თქვენგან დავიწყებ. გვახსოვს რამდენიმე გახმაურებული შემთხვევა. ერთი ასეთი იყო, როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტროს სურდა მაგალითად ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსში შეეტანა რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფისთვის ადმინისტრაციული ჯარიმა, ასევე საზღვრის გადაკვეთაზე, სადაც არასამთავრობო სექტორი აქტიურად აპროტესტებდა და საბოლოოდ არც მიიღეს ეს კანონი, არ გავიდა. Როგორი იყო თანამშრომლობა შინაგან საქმეთა სამინისტროსთან? Მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Როგორი იყო თანამშრომლობა? ეს ძალიან ზოგადი კითხვა და ცალსახა პასუხის თქმა რთული იქნება, ცხადია. Იყო საკითხები, რაზეც არასამთავრობო ორგანიზაციების პოზიციას ჰქონდა გავლენა პროცესებზე და პოზიცია ჩვენი გათვალისწინებულ ყოფილა. ერთ-ერთი მაგალითი ამისი ნათელი არის სწორედ ის კანონ პროექტი, რომელიც თქვენ ახსენეთ ეხლა ადმინისტრაციული სამართალ დარღვევათა კოდექსში ცვლილებები რომ შედიოდა და ჩვენ მაშინ ფიქრობდით, რომ ეს კონკრეტული ჩანაწერი შესაძლებელი იქნებოდა გამოყენებულიყო ძალიან ცუდად. ერთის შეხედვით ძალიან კარგი ჩანაწერი, რომელიც ამბობდა იმას, რომ რელიგიური ნიშნით რაიმე განცხადების გაკეთება და ასე ვთქვათ სიძულვილის ენით საუბარი რელიგიური ან თუ სხვა რაიმე ნიშნით აკრძალული იქნებოდა და კონკრეტულ სანქციას დაექვემდებარებოდა, მაგრამ მეორეს მხრივ ეს შეიძლება გამოყენებულიყო სიტყვის თავისუფლების წინააღმდეგ საბრძოლველად. მე არ ვამბობ იმას, რომ ხელისუფლებას ჰქონდა ეს იდეა და ეს განზრახვა, როცა ეს კანონ პროექტი იქნა შემოთავაზებული, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა, როდესაც საუბრობთ კანონის მიღება არ მიღებაზე, ვითვალისწინებთ იმას, თუ როგორ შეიძლება იქნას კანონი კარგად განმარტებული და როგორ შეიძლება იქნას ცუდად განმარტებული. კანონში მაქსიმალურად უნდა იქნას ისეთი თავდაზღვევები, ასე თუ შეიძლება ითქვას, ჩადებული, რომელიც გამორიცხავს ცუდი ნორმა შემფარდებლის მიერ კანონის ცუდად ინტერპრეტაციას. ამიტომ ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს კანონი თავში შეიცავდა რისკებს და ჩვენი ეს პოზიცია მინდა ვთქვა, რომ იქნა გაზიარებული და ძალიან კარგია. თუმცა გვახსოვს წარუმატებელი შემთხვევებიც, იგივე მოწმეთა დაკითხვის ახალი წესის დადებითება. ძალიან წარუმატებელი შემთხვევებიც და სამწუხარო შედეგიანი შემთხვევებიც და ეს არის ერთ-ერთი ასევე ასეთ ამის დამოკიდებული. მოყვა თუ არა ამას ის უარყოფითი შედეგები, რაც ცელოდით. შეიძლება თუ არა სიტუაცია იყოს უკეთესი, რომ არ მომხდარიყო ეს, რომ არ გადაევადებინათ. მოწმეთა დაკითხვის წესს გულისხმობთ? მე ვფიქრობ კი, და ამის რამდენიმე მაგალითი მქონდა ჩვენ, როდესაც რამდენიმე შემთხვევაში მოწმის დაკითხვა მოხდა ისე, რომ ადვოკატებს არ მიეცათ დაკითხვაში მონაწილეობის მიღება და ამ ტიპის 2-3 კეისში ჩვენი ადვოკატი უშუალოდ იყო ჩართული, მივიდა პროკურატურის შენობაში, ითხოვა შეხვედრა. დიდი ხნის უბრალოდ უკვე დაწყებული იყო დაკითხვის პროცესი. ორი კეისი იყო დაკავშირებული ბაჩო ახალაიას საქმესთან. თუმცა გავრცელდა ინფორმაცია, რომ იმ საქმეში არსებულ ადამიანებს კითხავდნენ. ჩვენ ადვოკატმა მოითხოვა დასწრება ამ დაკითხვაზე, ჰქონდა ცხადია ორდერი, თუმცა მას არ მიეცა ამის შესაძლებლობა და შემდეგ ითქვა, რომ ვითომ თავად მოწმედ დასაკითხმა პირმა თქვა უარი ადვოკატზე. მაგრამ ცხადია, ეს აჩენს კითხვებს, რომ როცა მე რევგებულობთ, რომ თურმე უარი უთქვამს, მაგრამ იმ მომენტში არ ხდება ადვოკატის და მოწმის დასაცავი პირის ერთმანეთთან კონტაქტი, თუ მას ნამდვილად არ სურდა ჩვენი ადვოკატის დაცვა, მაშინ შეიძლება, როცა შეხვდებოდა ადვოკატი, მაშინ დაეფიქსირებინა ნება და ცხადია, საადვოკატო დახმარება არ არის ის საქმიანობა, რომელიც ძულებით განხორციელდებოდა, ხო? ამას ვერავინ ვერავის ვერ აიძულებს და როცა კონტაქტის საშუალებაც არ მიეცა, ეს უკვე აჩენს კითხვებს, რომ აქ შეიძლება რაღაც სხვა მიზნით მოხდა ეს, რომ შეიძლება
ადვოკატის არ ყოფნის პირობებში ვიღაცას ჰქონდა ზეწოლის მოხდენის საშუალება. Да, ზეწოლაზე შეიძლება ბევრი არ საუბრობს, იმიტომ რომ ეს გასაგებია, რომ გარკვეულ შიშებთან არის დაკავშირებული. ზოგი საუბრობს ამ ზეწოლაზე და ამაზეც შეგვიძლია ვისაუბროთ. Ხო, რაც შეეხება ზოგადად ამ კანონპროექტის საკითხს, მე ვფიქრობ, ერთი რამი არის ძალიან მარტივი. მარტივია ის, რომ ამ მოწვევის პარლამენტს ერთი წლის განმავლობაში სამი სხვადასხვა პოზიციის დაფიქსირება მოუწია. ერთხელ იანვარში თქვა ის, რომ ეს კანონი ან მოწმეთა დაკითხვის წესი იმდენად კარგია, რომ მოდი აქეთ გადმოვწიოთ რა, რაც მალე ამოქმედება, მით უკეთესი. რამდენიმე თვეში თქვა, რომ კი, ეს კანონი კარგია, მაგრამ მოდი ორი თვით გადავწიოთ ამოქმედება, თუ დაახლოებით სამი თვით. Და შემდეგ მესამედ თქვა, რომ ეს კანონი ცოტა მოუმზადებელია და სერიოზულ რისკებს შეიცავს და ასე და გადავდოთ ორი წლის ვადით. Და ნუ ცოტა გაუგებარი იყო. პირველ რიგში ალბათ საწყენი და გაუგებარი არის დეპუტატებისგან, რომლებსაც ჰქონდათ აბსოლუტურად სხვა პოზიცია ერთი და იგივე საკითხზე, მათ შორის მანამ სანამ პარლამენტში მოვიდოდნენ, მაშინაც პარლამენტში მოსვლის შემდეგაც, მაგრამ მას შემდეგ, რაც შინაგან საქმეთა სამინისტროს ჰქონდა ძალიან ისეთ ცალსახა და ესეთ პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით, მერე მათი პოზიციაც შეიცვალა და ეს, მე ვფიქრობ, არ არის სწორი დამოკიდებულება საკითხისა. დიდი მადლობა კახადაგებრუნდებით, სოფოთ ჩავრთოთ ჩვენ საუბარში. დიდი ნაწილი ამ ანგარიშის ეთმობა, ნუ მნიშვნელოვანი ნაწილი შეკრებების თავისუფლებას, მათ შორის ნუ 9-ია მოხსენიებულია 17 მაისი და ასევე პოლიტიკური შეკრებები, ძირითადად ეს ეხება ნაციონალური მოძრაობის პრაიმერს საპრეზიდენტო არჩევნების წინ. როგორ უმკლავდებოდა მაშინ სამართალდამცავი უწყებები ამ ყველაფერს და ცოტა რომ გავსდეთ ამ საანგარიშო პერიოდს, მსგავსი ტიპის ჯგუფები ასევე ახლაც შლიან ნაციონალური მოძრაობის შეხვედრებს სხვადასხვა რეგიონებში, კვლავ ასილარი ჩამოიფარგლება მათი ჯარიმა პრევენციისთვის, რამდენად როგორ მუშაობს მსგავსი მიდგომა? Მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს. შეკრების თავისუფლება და უფლებით სარგებლობის ეფექტურობა იყო ამ ანგარიშის ერთი დიდი მსხვილი ნაწილი, რომელიც მიმოვიხილეთ 2012 წლის არჩევნების შემდგომ, როგორ განვითარდა მოვლენები და რამდენად ისარგებლეს მოქალაქეებმა მათი კონსტიტუციური უფლებებით. რა თქმა უნდა, ანგარიში განსაკუთრებულად გამოიყო 17 მაისის თემა, ისე როგორც 1 მაისი, როდესაც ხელისუფლებამ და კონკრეტულად სამართალდამცავმა ორგანოებმა არაპროპორციული ძალის გამოყენებით დააკავეს 1 მაის გამოსული სტუდენტები, აქციაზე გამოსული სტუდენტები. ზოგადი შეფასების სახით შეიძლება ითქვას, რომ ცალკეულ შემთხვევებში პოლიცია, სამართალდამცავი სისტემა იყო პოზიტიური ვალდებულებების შესრულების როლში, რაც ნიშნავს იმას, რომ თვითონ პოლიციის წარმომადგენლები არ იყვნენ უფლების დარღვევის სუბიექტები, თუმცა ისინი იყვნენ გამოწვევის წინაშე, რომ აღეკვეთათ სხვა კონტრდემონსტრანტების მხრიდან მომდინარე ძალადობა კონკრეტული პირების მხრიდან. ამიტომ მათი გამოწვევა იყო შეესრულებინათ პოზიტიური ვალდებულება და დაეცვათ სხვადასხვა სიტუაციებში მომიტინგეები კონტრდემონსტრანტებისგან. ესეთ იყო 17 მაისის თემა, ეს იყო თქვენს მიერ ნახსენები ოპოზიციური შეკრებების პრაიმერის დროს მიმდინარე შეკრებების თემა. უნდა ითქვას, რომ როდესაც პოლიცია იყო პოზიტიური ვალდებულების შესრულების პროცესში, ხშირ შემთხვევაში ის ავლენდა პასიურობას, რაც ნიშნავს იმას, რომ როდესაც ხედავდა, რომ აშკარად იყო ძალადობრივი გამოსვლები კონტრდემონსტრატების მხრიდან, იყო საფრთხე, რომ მოხდებოდა ფიზიკური თუ სიტყვიერი შეურაცხყოფა, ის ვერ ახერხებდა ეფექტურად დამდგარიყო ამ ორ დემონსტრაციას შორის და ეფექტურად აღეკვეთა, მყისიერად აღეკვეთა მომდინარე საფრთხეები. რაც შეეხება 17 მაისის თემას, ეს იყო განსხვავებული. იქ ჩვენ ნახეთ პოლიციელების მხრიდან გამოჩენილი ინდივიდუალური საკმაოდ გაბედული ნაბიჯები, მათ შორის რაც ხდებოდა 17 მაისის აქციის მონაწილეების გაყვანა თავისუფლების მოედნის ტერიტორიიდან და სხვა ადგილებიდან, თუმცა ზოგადი შეფასება, რაც არასამთავრობოებმა გააკეთეს, მაშინვე იყო ის, რომ დაგეგმვის ეტაპზე სამართალდამცავი სისტემის მოქმედება იყო არაეფექტური, რომ მათ შეეძლოთ უფრო გაცილებით მეტი ძალის უკეთესი ეფექტურად მობილიზების შემთხვევაში თავიდან აღეკვეთათ ის ძალადობრივი ქმედებებიც კი, რაც განხორციელდა. 1 მაისი იყო აბსოლუტურად
აბსოლუტურად განსხვავებული შემთხვევა, აქ სახეზე ჰქონდა არა პოზიტიური ვალდებულების შეუსრულებლობა პოლიციის მხრიდან, არამედ უკვე მათი მხრიდან ჩარევა უშუალოდ გამოხატვის თავისუფლებაში და ჩვენ ნახეთ შემთხვევები, როდესაც პოლიციამ მათ შორის არაპროპორციული ძალა გამოიყენა იმ სტუდენტების მიმართ, რომლებიც ძალიან მცირე ხნით ახდენდნენ სავალი ნაწილის დაკავებას, ან არც ჰქონდა არც იყო სახეზე სავალი ნაწილის დაკავება, თუმცა მაინც პოლიციამ მათი დაკავება მოხდა. თქვენ სანქციების ნაწილზე საუბრობთ, ასლარიანი ჯარიმების თემაზე. ეს არის ერთ-ერთი საკითხი, რაც ანგარიშში განხილულია და ერთ-ერთი გამოწვევა პრინციპში, როდესაც ჩვენ პრევენციაზე ვსაუბრობთ. ხშირ შემთხვევაში ძალადობრივი აქციის მონაწილე პირების დაკავება არ ხდება მყისიერად. როგორც წესი ხდება ხოლმე მცირე რაოდენობით პირების დაკავება, არა ყველა ადამიანის, რომელიც ავლენს ძალადობას და გამოხატავს სიტყვიერ ან ფიზიკურ შეურაცხყოფას საწინააღმდეგო აქციის მონაწილეების მიმართ. რაც შეეხება სანქციებს და ჯარიმების ნაწილს, ეს არ ეხება მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში სასამართლოც არის ჩართული სანქციის შეფარდების პროცესში, თუმცა მნიშვნელოვანია, რა შუამდგომლობით შედის, ასე ვთქვათ, პოლიცია სასამართლოში და ჩვენ ნამდვილად გვაქვს ეს წუხილი, რომ როგორც წესი სანქციები არის ხოლმე იმ ძალადობრივი ხასიათის ქმედებებთან აბსოლუტურად არათანაზომიერი და ამიტომაც ვერ ახდენს შემდგომში სხვა ტიპის ძალადობრივი ქმედებების პრევენციას. ეს არ აქვს მნიშვნელობა, ეს არის კონტრდემონსტრატების თემა, თუ სხვა ტიპის რელიგიური შეკრებების, რელიგიური კონფლიქტების თემა, თუ ეს არის პოლიტიკური ხასიათის შეკრებების თემა. ნებისმიერ შემთხვევაში პოლიცია და სასამართლო, სამართალდამცავი სისტემაც მოწოდებული უნდა იყოს იქეთკენ, რომ გამოიყენოს პროპორციული სასჯელები იმისთვის, რომ არ მხოლოდ კონკრეტული უფლებადარღვევის შემთხვევაზე მოხდეს ადეკვატური რეაგირება, არამედ არ გაღვივდეს ფონი, რომელიც ისედაც არის დაძაბული და მოხდეს პრევენცია შემდგომი სამართალდამცავი და შემდეგი კონფლიქტური სიტუაციების. ბატონო, ამას ებმევა იგივე რელიგიური გამოხატვის შეზღუდვის დროს სამართალდამცავთა მოქმედება, ამ თემით აუცილებლად დაგიბრუნდებით. მანამდე კახას მინდა ვკითხო, ოპერატიული თვალთვალი და მიყურადება და საკანონმდებლო ბაზა, ეს ერთ-ერთია, სადაც ძალიან აქტიურად არის არასამთავრობო სექტორი ჩართული. აი, როდესაც თანამშრომლობაზე ვსაუბრობთ, აქ როგორ წარიმართა თანამშრომლობა, ესეც რომ გავიხსენოთ და იგივე მინდა გავიხსენო რამდენიმე დღის წინ გოგა ხაჩიძის ექსპერიმენტი თვით სახელ ნაციონალური მოძრაობა ამტკიცებს, ირწმუნება, რომ მათ უსმენენ და მიიჩნევენ, რომ ეს ექსპერიმენტი ამას ადასტურებს. შეიძლება თუ არა, აი ასე განვიხილოთ ეს შემთხვევაც. კარგით, თქვენი კითხვის მეორე ნაწილიდან დავიწყებ, ადასტურებს თუ არა ეგ ექსპერიმენტი მაგას. მე ვფიქრობ 100%-იან ადასტურებას ვერ ვიტყვი, რომ ადგილი აქვს, თუმცა ცხადია, კითხვები ჩნდება მაგ ექსპერიმენტიდან და არა მხოლოდ მაგ ექსპერიმენტიდან გამომდინარე ცხადია. ჩვენ ამ კამპანიის სახელი, როგორც თქვენ იცით, არის ეს შენ გეხება, ისევ გვისმენენ და ეს სიტყვები ჩვენ ცხადია ჰაერიდან არ მოგვიტანია და კონკრეტული ინფორმაციებიდან გამომდინარე აქვს ეს სლოგანი ამ კონკრეტულ კამპანიას. რაც შეეხება მაგ ექსპერიმენტს, ჩვენი პოზიცია არის ესეთი, რომ რადგან კონკრეტული პირები საუბრობენ სავარაუდო და ნაშაულებრივ მდებაზე და მოგეხსენებათ, თუ მართლაც ისმინებოდა ორი დეპუტატის სატელეფონო საუბარი სასამართლოს ნებართვის გარეშე, მაშინ ეს წარმოადგენს სავარაუდოდ დანაშაულს. შესაბამისად, მათ გაავრცელეს ინფორმაცია ამის შესახებ და ახლა უკვე სამართალდამცავ ორგანოებს კანონი, სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი ანიჭებს და აკისრებს პირდაპირ და ცარსახა ვალდებულებას, რომ ესეთი ინფორმაცია იქნას გამოძებული და დადგინდეს, მართლაც ჰქონდა თუ არა ასეც ადგილი. რამდენად მოხდება ეს გამოძება, რამდენად ობიექტურად წარიმართება, როგორ მოხდება, ეს სხვა საკითხია. გვაქვს ჭვები და კითხვები ამ ტიპის გამოძებების არაობიექტურად წარმართვასთან დაკავშირებით, მაგრამ უშუალოდ ეს ფაქტი რომ იყოს ერთადერთი მიმანი სავარაუდო მიმანიშნებელი თუნდაც კითხვის ზონაზე, მაშინ კარგი იქნება. ჩვენ სხვა ფაქტებზეც ვსაუბრობთ. ვსაუბრობთ შემდეგ. პირველ რიგში ვიწყებთ შესაძლებლობებიდან და იმაზე არავინ არ დაობს, რომ დღევანდელ ხელისუფლებას აქვს აბსოლუტურად იგივე შეიძლება, ზოგიერთი არ მომსწრო, კიდე უფრო ფართო მასშტაბის ტექნიკური შესაძლებლობას გულისხმობ, რომ მოსმენილი იქნეს უკანონოდ ძალიან ბევრი ადამიანი, რამდენიმე ათასზე არის საუბარი. და აქ დგას ასეთ, ხო, ეს რომ ასია, ამაზე არავინ არ დაობს, მათ შორის
Thomas Hammerbergis კვლევაში ძალიან ცალსახად არაურაზროვნად წერია, რომ ამ ხელისუფლებას აქვს ზუსტად იგივე ტექნიკური საშუალებები, რომ ყველა სახის ელექტრონული კომუნიკაცია იქნეს მოსმენილი და დაკონტროლებული. Საუბარია იმაზე, იყენებ თუ არა მაშინა რომელიმე თანამდებობის მაღალი თუ დაბალი თანამდებობის პირის კეთილს ინდიცირებაზე, რომ ისინი ამას არ იკადრებენ და თან ჩემი ასეთი დამოკიდებულება სხვადასხვა ფაქტორებით არის განპირობებული. პირველ რიგში იმით და ჩვენი მთავარი კითხვა არის ასეთი, რომ რა გაკეთდა იმისთვის, რომ აი ეს ცუდი სისტემა, რომელმაც დაგვიტოვა ათასობით უკანონო ჩანაწერი, შეცვლილიყო. ერთის მხრივ ესეთი ცოტა საკვირველი და აბსურდული რეალობა გვაქვს, რომ ერთის მხრივ გვაქვს მოცემულობა, რომლის თანახმადაც აღმოჩენილია 20,000-ზე მეტი უკანონო ჩანაწერი, ამას თავად ხელისუფლება ამბობს, მაგრამ მეორეს მხრივ გვაქვს მოცემულობა, რომლის თანახმადაც არც ერთი პირი, სიტყვა მინდა რომ ხაზი გაუსვა, არც ერთი პირი, რომელიც სავარაუდოდ ამ ტიპის უკანონო ჩანაწერებს აკეთებდა, პასუხისგებაში მიცემული არ არის. ხო, ესეც ხო ფაქტია. Და როდესაც საუბარია სისტემურ დანაშაულებრივ ქმედებაზე, მაგრამ პასუხისგებაში მიცემულ პირთა რაოდენობა ნოლს უდრის, იქ უკვე ჩდება კითხვა, შენ იმიტომ ხომ არ გაურბიხარ ამ პირთა პასუხისგებლობას, რომ ეს პირები დღესაც გჭირდება ამ ტიპის მოქმედებების განსახორციელებლად და თან იმიტომ ხომ არა, რომ მათი მართვა ადვილია, როცა ისინი ფაქტიურად რისკის ქვეშ არიან, რომ თუ დღეს არ დაუჯერებს ვინმეს ესეთი თანამდებობის პირი, შეიძლება გაუცოცხლონ ეს საქმე, რომ აი შენ რომ უკანონოდ ვინმეს უსმენდი, დღეს დაგიჭერ და მოდი ახლა დღესაც გააგზელე ის, თუ გინდა რომ იმის გამო არ დაგიჭირო. ანუ ესეთი, როდესაც ადამიანს ესეთი წარსული აქვს სავარაუდო დანაშაულებრივი და ამის დამადასტურებელი ფაქტები გაქვს, იმიტომ რომ იმ ჩანაწერს, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ, ძალიან ბევრ მათგანს პირდაპირ ეწერა, როგორც ჩვენ ვიცით, მათი შემქმნელების სახელები და გვარები, ამიტომ გამოძიების კუთხით არაფერი რთული ამ გამოძიებაში არ არის და შესაბამისად, როცა ესეთ ჩანაწერები დაარიძიებ, მაშინ ჩდება კითხვა, რომ შენ თუ ხარ დაინტერესებული ამ ტიპის სისტემით არსებობ, ამ სისტემის არსებობით. მეორეს მხრივ ფაქტია ასევე ის, რომ კანონმდებლობა არანაირად არ შეცვლილა და ფაქტია ისიც, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებს ჰქონდათ კვლევა და კითხვაზე მოქალაქეებისადმი, რომ ისაუბრებდით თუ არა პოლიტიკურად სენსიტიურ ან პირადი ოჯახ პირადი ცხოვრების შემცველი ინფორმაციის შესახებ ტელეფონზე, მათ თქვეს, რომ არა, არ ისაუბრებდნენ, იმიტომ რომ აქვთ განცდა, რომ უსმენენ. და სანამ მოქალაქეებს ესეთი განცდა ექნებათ, სანამ არც კანონმდებლობა შეიცვლება და არც პასუხისგებაში მიეცემიან ის პირები, ვინც ავარაუდ ესეთ ქმედებებს ახორციელებდა, მაშინ ცხადია, ჩვენ გვაქვს სრული უფლება, მორალური სამართლებრივიც, რომ დავსვათ კითხვები და თქვათ, რომ გვაქვს განცდა იმისა, რომ გვისმენენ და გვინდა ამ არსებული სისტემის შეცვლა. აქვე მინდა აღვნიშნო, რადგან წეღან ძალიან გავაკრიტიკე პარლამენტი, მინდა რომ ამ კუთხით, ამ კანონპროექტთან დაკავშირებით გარკვეულად პოზიტიურად შევაფასო რამდენიმე დეპუტატის ძალიან პრინციპული და ძალიან ჯანსაღი დამოკიდებულება. იგივე ბატონი ვახტანგ ხმალაძე, შალვა შავგულიძე, თამარ კორძაია ღია დაფიქსირებენ და სხვაბი სხვებიც ღია დაფიქსირებენ თავიანთ პრინციპულ პოზიციას ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ ხარს უჭერენ ავტორთა ჯგუფის იმ ვერსიას ამ სისტემის გაუმჯობესებისა, რომელიც დაახლოებით ერთი წლის წინ იქნა შეტანილი პარლამენტში და შემდეგ თაროზე შემუნდებული და ამ კამპანიის შემდეგ ისევ გააქტიურებული. და რადგან დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროზე ვსაუბრობთ, შინაგან საქმეთა სამინისტროს პოზიციაც ვიცით ამ საკითხი, ამ კუთხით რაც იყო, რომ ისინი იყვნენ ძალიან, ასე ვთქვათ, მკაცრი პოზიცია ჰქონდათ და ცალსახა, რომ ეს კანონპროექტი გამოიწვევს კოლაფს სისტემის და ვეღარ მოხდება დანაშაულის პრევენცია და ასე შემდეგ. და შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე სინანულსაც კი გამოთქვა იმ კუთხით, რომ აი რა ცუდია, რომ შეიცვალა კანონმდებლობა და დღეს ცილის წამებისთვის სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა ვერ დადგება, თორე წარმოვიდგენი ალბათ ჩვენ წინააღმდეგ როგორი ხალისით დაიწყებოდა ალბათ გამოძიება, რომ ასეთ რამეს ვამბობთ და ვაბრალებთ. სოფო, მოდი დავბრუნდეთ რელიგიური გამოხატვის შეზღუდვას. იყო ბევრი შემთხვევა ასეთი 2013 წელს, ეს იყო სამთაწყარო, წინწყარო, ნექვსიანი, ჭელა. როგორ იყო მაშინ
სამართალდამცავთა რეაგირება და შეიძლება თუ არა ვთქვათ, რომ მაშინ ბევრი შიშობდა, რომ ამას შეიძლება მიეგო ტენდენციის სახე. დღევანდელი გადასახედიდან შეიძლება თუ არა ვთქვათ, რომ ეს პერიოდი იყო რაღაც გამონაკლისი და ამოვარდნა. Ალბათ მოგვიწევს ერთმანეთისგან განვასხვაოთ, თუნდაც იგივე ჭელოს შემთხვევაში. ჭელოს შემთხვევაში აქ უკვე თავად სახელმწიფო იყო მოქმედი. რაც შეეხება ნიგზიანის სამთაწყაროს, წინწყაროს შემთხვევებს, როდესაც ხდებოდა რელიგიურ ჯგუფებს შორის, ასე ვთქვათ, გარკვეული დაპირისპირება და კონკრეტულ რელიგიურ ჯგუფს ხელი ეშლებოდა საკუთარი რელიგიური რიტუალის შესრულებაში. ამ შემთხვევაში ჩვენ დავინახეთ, რომ პოლიცია არ იყო საკმარისად აქტიური იმისთვის, რომ მიეცა კონკრეტული რელიგიური ჯგუფისთვის ამ უფლებით სარგებლობის შესაძლებლობა, მან ვერ აღკვეთა ხშირ შემთხვევებში ის წინააღმდეგობა, რასაც ერთი რელიგიური ჯგუფი უწევდა მეორეს, თუმცა ჭელა შემთხვევა იყო სრულიად განსხვავებული, როდესაც სახელმწიფომ დაგეგმა ცენტრალური ხელისუფლების გადაწყვეტილების შედეგად ჭელას მინარეთის ხანგარიში დაწყვეტილებით არის განხილული და აქ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის კადრები, რომელიც არის ჭელაში გადაღებული, როდესაც ეს სპეცოპერაცია, ეგრეთ წოდებული ერთგვარი, ეს იყო სპეცოპერაციის ყველა ნიშანი შეიცავდა, იქ იმდენად მობილიზებული იყო ტექნიკური და ადამიანური რესურსი პოლიციის მხრიდან. ამ სპეცოპერაციის დროს დაფიქსირდა უფლებამოსილების გადამეტების და არაპროპორციული ძალის გამოყენების შემთხვევა, თუმცა ჩვენ არ ვიცით რეაგირება, რომელიც მოყვა პოლიციელის მხრიდან უფლებამოსილების გადამეტების ფაქტებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შემთხვევა და ალბათ სისტემურად უნდა შევხედოთ ამ პრობლემას, რამდენად ადეკვატურია სამართალდამცავი ორგანოების თანამშრომლების მიერ უფლებამოსილების სავარაუდო გადამეტების შემთხვევებზე სახელმწიფოს რეაგირება და ეს უკავშირდება ყველა თემას, რაც ამ ანგარიშია განხილული. ეს არის ის ინსტიტუციური ხარვეზი და პრობლემა, რომელიც გააჩნია პოლიციას, რომელიც ჰქონდა აქამდე გასული წლების განმავლობაში და რომელიც ჯერ არ ჩანს ყოველ შემთხვევაში ნიშანი იმისა, რომ ეს პრობლემა გადაიჭრება და ჩვენ მივიღებთ დამოუკიდებელი თუ ობიექტური რეაგირების სისტემას პოლიციელების მხრიდან ჩადენილ სავარაუდო სამართალდარღვევებს და დანაშაულებზე. ის ერთგვარი დაუსჯელობის ეფექტი, რაზეც კახაც საუბრობდა იმ პირების მიმართ, რომლებმაც შექმნეს უკანონოდ კადრები თუ ასე შემდეგ, თუ იყვნენ ჩართული სხვადასხვა უკანონო ქმედებებში. ეს დაუსჯელობის სინდრომი, რომელიც დაიწყო გაცილებით დიდი ხნის წინ და შეიძლება დღესაც ხდებოდეთ აი ამ ფაქტებში, რომელზეც საუბრობთ, როდესაც არ არის ადეკვატური რეაგირება სამართალდამცავის მიერ ჩადენილი დანაშაულების მიმართ, ქმნის ზუსტად აი იმ ფონს, როდესაც სისტემა ხდება ლოიალური საკუთარი ასე ვთქვათ წევრების მიმართ და შეიძლება გაცილებით უფრო სერიოზულ და დიდ პრობლემაში გადაიზარდოს ქვეყანაში. ამიტომ მნიშვნელოვანია, ჩვენ ვიფიქროთ, როგორ შევცვალოთ სისტემურად და ინსტიტუციურად მოდელი, რომელიც დღეს გვაქვს, როგორ შევქმნათ დამოუკიდებელი, მიუკერძოველი და ეფექტური შიდა და გარე კონტროლის მექანიზმები პოლიციისთვის, როგორ გავაძლიეროთ ინსტიტუციურად იგივე შიდა კონტროლის მექანიზმი და დღეს არსებული გენინსპექციის რეფორმა, როგორ ხნიოთ ისე, რომ გენინსპექცია არ სწავლობდეს დანაშაულის ნიშნების შემცველ ქმედებებს, როგორც ეს რამდენიმე შემთხვევაში მოხდა, და როგორ დავაზღვიოთ ის, რომ პროკურატურის მიერ დაწყებული გამოძიება შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლობის მიერ დანაშაულის ჩადენის შემთხვევაში იყოს ეფექტური, იყოს ობიექტური, იყოს დროული. და ძალიან მნიშვნელოვანი ამ ანგარიშიც არის საუბარი, რომ არის ფაქტები, როდესაც არის ნიშნები იმისა, რომ პოლიციის თანამშრომლის მხრიდან ხდება დანაშაულის ჩადენა, თუმცა 20 მეტი ფაქტია მოყვანილი. იგივე, დიახ, ეს ფაქტები, რომელზეც არის ანგარიშის საუბარი, თუმცა გამოძიებას არ იწყებს პროკურატურა. ზოგიერთ შემთხვევაში ეს ხდება გენინსპექციის მოკვლევის თემა, როდესაც არანაირი საერთო გენინსპექციას დანაშაულებრივ ქმედებებთან არ აქვს, ის კონკრეტულ დისციპლინურ გადაცდომებზე უნდა რეაგირებდეს პოლიციის სისტემაში და პროკურატურა ამ საკითხში არ ერთვება, თუ ერთვება და იწყება გამოძიება, ჩვენ ვერასოდეს ვერ ვიგებთ პასუხს, როგორ დამთავრდა ეს გამოძიება. ეს კიდევ ერთი პრობლემაა, თქვენ საუბრობდით არასამთავრობოების ჩართულობაზე პოლიციის საქმიანობაში, მათ შორის კანონშემოქმედების პროცესში. ეს შინაგან საქმეთა სამინისტროსთან კომუნიკაცია ხდება საკმაოდ რთული, მათ შორის ჩვენი მხრიდან საჯარო ინფორმაციის გამოთხოვა იქნება სხვადასხვა წერილებით მიმართვა. როგორც წესი, სისტემა არის საკმაოდ ჩაკეტილი ამ კომუნიკაციისთვის, ისინი არ გამოდიან კონტაქტზე დროულად, თუ ისინი არ გვა
გადაძლევენ სრულყოფილ ინფორმაციას ჩვენს მიერ გამოთხოვილ ინფორმაციაზე, რაც რა თქმა უნდა ხელს არ უწყობს სამოქალაქო სექტორს და სამინისტროს შორის ჯანსაღი ურთიერთობის დამკვიდრებას და ამიტომაც შეიძლება არის რაღაც ფაქტები, რაც აქვს სამინისტროს და ჩვენ არ გვიგვიწვდება ხელი, მათ შორის თუ აგვინმე პასუხი, ჩვენ არ შეგვიძლია ამ ინფორმაციის დაზუსტებით წარმოადგენა, იმიტომ რომ სამინისტრო როგორც წესი არის საკმაოდ მისგან მოდი საკმაოდ დაგვიანებული და არასრულყოფილი პასუხები გარკვეულ შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა სოფო, ახლა მცირე რეპლიკისთვის გვჭირდება დრო აი ამ საქმეებზე, რომელიც აქ მოყვანილია, 20-ზე მეტი საქმეა, როგორ რეაგირებს პროკურატურა, ან არის თუ არა რაიმე წინსვლა ამ საქმეებში, აი ძალიან ზოგადად თუ არის შესაძლებელი რომ თქვა ცალცალკე ვერ განვიხილოს წვეტია. კი, სამწუხაროდ დრო არ არის მაგისთვის რომ უფრო რომათ ვისაუბროთ, მაგრამ ზოგადი ამბავი მაგ საქმესთან დაკავშირებით არის ასეთი, რომ ჩვენ არაერთ შემთხვევაში ქონია პრესკონფერენცია, საჯარო განცხადება და ასე შემდეგ, თითოეულ კონკრეტულ შემთხვევაში მივუმართეთ პროკურატურას, რომ გამოძიება წარმართულიყო, თუმცა ჩვენთვის ცნობილა არც ერთ შემთხვევაში, ან ჩვენ არც ერთ შემთხვევაში, როდესაც რომელიმე პოლიციელი მიეცა პასუხისგებაში ამ ტიპის დანაშაულზე. მე ერთ რამეს მინდა ხაზი გაუსვა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში და მუშაობს ათასობით ადამიანი და ის ადამიანები ყოველდღიურად ძალიან მნიშვნელოვან ვალდებულებებს ასრულებენ. ბევრი მათგანი არ მე პირადად ვიცნობ რამდენიმე მათგანს და ბევრი ალბათ ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ თავისი მოვალეობა პირნათლად შეასრულოს, მაგრამ არის იქ გარკვეული კატეგორია, როგორც ჩანს ადამიანების, ყოველ შემთხვევაში ამ მოქალაქეების მიერ მოწოდებული ინფორმაციის დაყრდნობით ვამბობ მე, რომლებიც გამოძიების დროს თუ ასე შემდეგ იყვნენ ფიზიკურ ძალადობას თუ სხვა სახის სამართალ დარღვევას ჩადიან და ეს შეიძლება აი ამ შემთხვევაში რომ კარგად წარმართოს გამომძებელმა საქმე და გამოიძიოს ის არ და ის არ გახმაურდეს, მაგრამ ერთხელ რომ ვიღაც პოლიციელი რომ მოქალაქეს წემს, ის გახდეს საჯარო და განჯის საგანი და შესაბამისად ამ ერთმა ფაქტმა დიდი ზიანი მიაყენოს ზოგადად სისტემას. ამიტომ ჩვენ ვამბობთ ძალიან მარტივად ერთ რამეს, რომ შესაძლებელია არასოდეს არ შეიქმნას ისეთი სისტემა, სადაც გამოირიცხება ის, რომ რომელიმე პოლიციელმა მოქალაქის მიმართ რაიმე დანაშაული ჩაიდინოს, მაგრამ ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ შეიქმნას სისტემა, სადაც როდესაც კი ესეთი ინფორმაცია გაჩნდება, დაუყოვნებლივ დაიწყება სწრაფი ობიექტური გამოძიება და სისტემა ორიენტირებული იქნება იმაზე, რომ ეს ტიპები გამოავლინოს და პასუხისგებაში მიცეს. თუ ეს არ მოხდა, მაშინ ნდობა ვერ გამყარდება სამართალდამცავი ორგანოების. დიდი მადლობა, კახა სოფო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენი სტუმრები ეკავეთ. ფოკუსი ამით დასრულებულია, თქვენ კი არ გადართოთ წინგელით მძიმე კაცთან და შემდეგ თეორემა მეგემშვიდობებით.